მას ეხლა მოვიშორებ თავიდან. ვითომა ძიძში გაიპარა. დედო, რა შვამი ქალბატონო, ა? აი ეგ რო მარტო იმისთვის კი არა გაქვს რომ აჯავს სანდალი ჩატედო შიგა. მითხარი დროზე კაცო. არაფერსაც არ გეტყვი, გაათუმე მეთქი რა მე გითხარი შენა. შენა ბიჭო, მართლა ალკაკონე ხო არა გონია შენი თავი რა? ან რა ომობანას თამაში მამინდომეთ, ა? რა გაცინებს ბიჭო, რა გაცინებს კაცო რა, შენა კირელმა გესროლა თუ კუპიდონმა? ვინაა ბიჭო კუპიდონი? აზრი არა ხარ რა აზერბაიჯანულ მითოლოგიაში. მზია! მიყვარხარ მზია! ვაიმე, ამისმა პოეტობამ ხო შამჭამა რა. ბიჭო, რას მერჩი ან მე, ან აი იმ ყვავილებს რას ერჩოდი რომ მოიპუტე, ჰა? თუ მე რა უყოთ ეხლა ამას, ა? რა უნდა უყო, მაგნიტოფონია მე მგონი, კაცო, რო დავაჭერ და ეგრევე ყვირის. ოი! ჰალო! ო! რა გაკუჩდი თამა და ჰა, რამე სხვა რა მაიმუნობ ჩემდა ნანულა. ე კაი გამახსენე ისე მიხო მაიცა. ქუხმები მიტქიხართ გაყუჩული. თუ აქ რამის თავი კი. ვაიმე, მეგრელი და ეგეთი დაბნეული არ მინახავს რა. მე ვარ დაბნეული? ჩვენ გაგვიმარჯვეს მზია. დედა, აგას ვისხა ჩემი თვალები. რა გქენი დოდო, ჩამოვიდ? როის ჩამოვიდ? ჩვენთან ციურისოში გვაქვს ახალი პროდუქტის პრეზენტაცია. ო! მადლობა. სახელწოდებით მიხოს ხინკალი. რა იშოვა პატრონო რო ვერ ააშენა და აბეტონებს ყველაფერს ა. მიყურე შენა, დროზე მაიტა გამაიტა ყველაფერი, ნუ გადაგვაყოლე შენ დამსახურსა. ხო, რა ვიცი აბა, აი ჩემი გოგია ამოდენა ატეკის უფროსი იყო. თუ თავისით არ გაიღვიძებდა, სანამ კარგად არ ისაუზმებდა, იგრე არ წავიდოდა ხოლმე სამსახურში. რასა, ქალო, რასა? ბუდელნიკ არ აყენებდა? არა. ბუდილნიკს გააღვიძებინებდა თავსა. მართალი ხარ, მართალი, ხო. შენი სახითა სახაზრო მანქანა ყავდა სახლში და რაღათ უნდა ბუდელნიკი, ე? სონა იყო, გოგი, სონა შენი საწაყადა როგორც ახარ. მარო, მე არ დამიწყია, ხო ხედავა რა? ცუდი არაფერი არ მithქვამს. ამან დაიწყო. ჩამწვა რა, ჩამწვა ყველაფერი. ერთხელ მე ხო უნდა დავიწო და დაგასწრო. შენ რა არის ე მაკარონი, ჰა? ხინკლებს იქ სხვებს აჭმევ და მე მაკარონა ჩამაყარო? აი, წამოგეღო რამე გასაფიცხებლათა და ერბოში ხო იქ გააცხელებდით კაცო და გასინჯავდე დედი შენისაცა. თავის ასიტყოდა მიხოი ხინკალზე. მე ჩემი აზრი მაქვს. ცალკე მაროს გაკეთებულ ხინკალზე და ცალკე მიხოზე საკმარისია. მერთო, ხო შეიძლება ერთი დღე ჩემი სიდედრი გარეშე დაიწყოს, ჰა? გააჩუმე ესა თორე შენც აღარ შემოგიშვებ სახლში, ისედაც დაგნეჭვაზე მაქვს ნერვები, ამათ მიმცემი მე. ისედაც არ შემოვდივარ. სულ სამსახურში არა ვარ ისეც. და იქაც თავი მამჭერით შენ დამოველამ. რა გინდა ქალო, რა დავაშავე, ჰა? ია? ეგრე უნდა ამჩატებულიყავით ბიჭო, შენ და მოგელა და შუა ქუჩაში უნდა გეცეკვათ, ან იმ ხინკლის კვიჭებით ცეკვა რაღა იყო, ეგ რაღა მაიგონეთ. რაო? შეგარცხუნა? მაშ რა გეგონათ შენ და მზიასა რომ წაიყვანეთ, ესენი ქალაქში გამოსაჩენები არიან. ხო და ეგ იყო ბოლო. მეც აღარ წავიყვან. იგე მიპიპინებს ის მზია კიდენა და წავედი. დაგაპიპინებ შენა მე კარგად არა რა, თქვენა უნდა დაგიაროთ ერთი რა და დაგერიოთ. დაიცა ჩავიწერო, არ დამავიწყდი. ამათა უნდა ყანა კარგი ეგ არის აჰა ამ დღეებში ეგ არის. ეგე არ დამავიწყდება, მაგრამ მაინც შენ გაგიმარჯვებს, მარტო დავრჩი და ვიღა ვადღირძელო. გოგიასთან ერთად იყავი კარგადა. დომენტი! დომენტი! დომენტი თქვა. კაჯობი, და მე ფაცაგია რა რა გინდა რა გინდა? რა გინდა კაცო? ამდენი ხანძილი შეიძლება კაცო? ბიჭო. გასხდნენ მამლები და ნაკიმლები აბა? მე დღეს სამჯერ დომენტი გავაღვიძეო. მე იცავ ბიჭო, მე იცავ, მაი მამალი მიგაქთა შენ სულში 100 წლის მერე აღარა. არ გამიხეთქე გული კაცო, რა გინდა ძმაო რა აი? რას იწყებდები შენ, რო იწყებდები? რას გეტყვი იცი? რას მესმის? რას გეტყვი და სადამდი? საგავშპი თვალი რომ ვერ მოკარი იმ დღეს, ა? საგავშპი და საქმეზე დამიძახეს დომენტი და წავედი მერევე იქ საქმეზე ხო? რა გითხრეს მერე? დომენტიე დატიე მაქანეო? მე აქანე შენ დარაჯი ხომ არ გონივარ? არა ისე დარაჯი თუ გონივარ, ძიმე ბატონო გადამიხადე დარაჯის ჯამაგირი და ყაბულს ვარ კი ბატონო? აბა? ესე რას გეტყვი იცი? ხმა კიდე ხო სიგნალიზაციას და აი ყივი ხარ აქანა გამიგე? ხო და დარაჯსაც კი გამადგები. შენ რას გეტყვი იცი მე ძმა? შენ მე ვინმე ხომ არ გესლები? დომენტიე ვარ მე დოლიძე. მე რა დომენტიანე ხარ დოლიძე. მე ვინ ვარ იცი? მოგელი ვარ მე მანია გამიგე და არ შეგეშალო შენ ვინმე ჩემი სახე დაგვარი არაფერს არ გეუნება შენ? არა ბატონო, არა, არაფერს არ მეუნება. ხო და თუ არ გეუნება ხო? არ ჩემი სახე დაგვარი არ მეუნება მე არაფერს გამიგე? მაგრამ ისე რო იცოდი ახლა კაი საქმეზე კი ვარ მოსული დომენტი. აი გას. კი ამჯერა ახლა ვაი მოგელი მე. არა ისე მომიყევი ერთ საქმეზე ხარ მოსული. აბა გითხრა? ისე ხო, მითხარი აბა, ისე. ესე იგი რა ხდება იცი? ხო. შენ დაიწყე აქ თამადის შესწავლელი კურსები, გამიგე? უი? ხო და მერე მე დავიწყებ ცეკვის რა გინდა პირველობა მოგეცი აგერ ხო ხედავ? შენ გენაცვალე შემოწამე მადლობელი ნომეტარი. მომეხმარე ერთი გამასწორებელი თუ ხარ. მიდი მიდი. ესე იგი ახლა მაი კაი ყველაფერი შემოწამია, მაგრამ ბიჭო ამ დოქს ღვინოს და ფიალას რომ თავი დავანებოთ. ხო. ხალხი სადაა? მოა ვინმე? ჰა? რიკება უნდა ჩავწეროთ ინტერნეტში, გამიგე? ინტერნეტში? ხო. ინტერნეტი იყო აბა შენ რუსთავი ორზე გინდა? რა გვაწყენს თუ? სადაა, მაგრამ ვინ გაგიშვებს? აი. მოდი ჯერ რა მოვიფიქროთ, იცი? ტექსტი მოვიფიქროთ და ჩავწეროთ, ხო? ტექსტი მე მოვადე, ბიჭო. მომიგდე ყური აგე. უყურე, ესე იგი, უყურე ახლა. ტექსტი. ძვირფასო ქალბატონებო და ბატონებო. ხო. ძვირფასო კახელებო. ხო. ჩვენო თანამემამულეებო, ონლაინში მყოფო საზოგადოებაო. ხო, კაია. გელოდებით ხუთშაბათს საღამოს 6 საათზე შამოში. შამოში. სადაც დაგხვდება ცნობილი საზოგადო მოღვაწე დომენტიე დოლიძე და ჩაგიტარებთ თამადობის შემსწავლელ კურსებს. რა ვარ ტექსტია? წამოვალ აი იქები? ა? არა, რა იქები კი არა, ჯერ გინება წამოვა. მაგრამ მერე რა იქები წამოვა, შენ არ შეგეშინდეს მაგაზე, აბა? ეცა კაცო გინება რა წამოვა, რა უნდა მაგინო, რა უნდებლარიე? რა უნდათ იცი? ხო. რა ვერ გაიგებ ჯიმა რა ხდება, გამიგე? უხარიათ იგინებიან, წყინთ იგინებიან. წესი აქვთ ასეთი, მაგრამ შენ არ შეგეშინდეს, კაი ხალხია. არ ვიცი რა მაგ წესი. შენ ტექსტი მომეწონა. ტექსტი? ჰა. ტექსტი ახლა ასე ფაცაფუცით არ შეიძლება დომენტი. აბა. გაჯექი აგერ? ჰა. აიღე პასტა და ფურცელი. მოვიფიქროთ ტექსტი და ჩავწეროთ მერე რეკლამა. მიშოვნე საქმე ხო? კი. კი ბატონო, ჩავწეროთ. მოდი, მე იტარე პასტა ფურცელი. მე იტარე, მე იტარე. აჰა. მარო! მარო! კი. რაო? აბა გოგო, დილიდან რო ამდენი ჩიხირთ მაგავა, რა ქათამი უნდა მეყოს, მეტი უნდა მოვატანინოთ რა. ხო, და ხორციც მეტი ჩააწერინე, თორე ეგრე ძლის ვამყოფინე მაგასაც ფარში რაცა მქონდა გამზადებული. კარგია, კარგი. ეგრე გავაგზავნებ და მერე ნახე შენ. მოდი, ემიკო, მოდი. გამარჯობათ. როგორ ხართ ხალხო? რა ქენი, იპოვე კოლა? მაცადაარო. მე ხო ბედი არაფერში არა მაქვს. იღე? რაში არა გაქვს ბედი, რაცა იწუწუნებ სიყვარულში? რას ამბობ გოგო? ახალგაზრდა კაცია, მთელი კურდღელაურის გოგოები ამაზე იქნებიან შეყვარებულები. კურდღელაური აღარ მიხსენო, რა ხორცი მაღაზია დავკეტე იქა? რათა ბიჭო? კარგი რა, მაროდეით. რათა და იმათა. ეგ არაფერი, გამომძიებელი ბიჭი ხარ, უმუშევარი არ დარჩები. ისე ქა, კაი ხორცით მომარაგება არ გინდათ? როცა მეტყვით, რამდენსაც მეტყვით, როგორსაც მეტყვით. ქორთებსაც მაიდა? სულ ყვითელ დედლებსა, საჩიხი თმეებსა, მაშ. უი, მე მაგას არა ვლაპარაკობდი, დე მელოდე მან და შენა. ბიჭო, მაიცა და ფერმიდან მაიყო? არ გამოსვა, რას ამბობ, მაროდეით? სახლი ქათმებია შინაურები ხო, როგორი, აი ფერად-ფერადები. ჭრელა ჭრულები მას კაცო. რას ამბობ ბიჭო, რა ხნისები არიან? ეგრე სამი-ოთხი თვის. ბებერი არ იყოს ემათ გადამ. მაროდეით რეებს იძახი, სულ ხო, ახალ ქორფა. ქორფა ქათამია. აი მე იგი ეხლა მაგაზე ვლაპარაკობდით. ფასები როგორი გაქვს, ხო იცი, არ უნდა მაწყენინო. კარგი რა, მზიადეით. მიმე, დეიდაი მოგცემ მე შენა. ეგე დეიდა მაროი დაუძახე. კარგი ხო, მზია ძალო. ეხლა კიდე ძალო, გიჟია ესა გოგო. ახ კაცო, მაშ გიჟი დათუა ბიძათ მეკუთვნის მე და უფრო მზია ხო არ დაგიძახებ. მე ვატყობ ვიღაცა დაკარგავს ახალ ნაშოვნ სამსახურსა. კარგი ხო, კარგი. წავედი ეხლა მე მოგელასთან შამოში. იქნებ ისიც ჩავაცდინო. ისა კი არა და ვითანამშრომლოთ რა. იმას რაღაცზე უნდა ეთანა. წადი ხო, წადი. კარგი აბა წავედი და მომწერეთ დილითა რა მოვიტანო, რამდენი და როგორი. აბა რა. ხო. კარგი. მე სად გავუშვი გალო ეს ემიკოს ხორცი რაში სჭირდება მოგელა. ხო დაკეტა იმან კაფე. რა ვიცი ვერთობი, ეგე დომენტას ხო გაუგზავნე და შაირგო. იმან რა შაირგო? მი ხომ შაირგო? ჩვენთან აზინავს, იქა სჭამს, იქა სვამს. ეხლა ეს სადღა დავაწვინო, ხო? შენ არ იდარდო მარო, თუ ნერვება გიშლიან, მოვალ და დავიფრენ ორივეს და წამო, წამო, საქმე მივხედოთ. წამო, წამო. ვინ მააძლო ამას ამ მაგნიტები ნუ აღარ იკეტება? და სად რადევა եմ სახლში მეტყვი ვინმე ბოლო-ბოლო? რას ეძებო კალო? ის მაინც ამკითხე რა მინდა, იო? მეტი საქმე არა მაქვს. რას ეძებ ამ დილა ადრიანა, ჰა? ცალკე აი ემათმა რემონტმა წაიღო ტვინი და შენ კიდევ თავი გამიხეთქე. კიდე კაი რო ეგ მაინც ამკითხე რა. არაფერც არ მიკითხავს. აი ისე გააკეთე რომ მე ვერ გავიგო, გაიგე ეშენა, ნუ დაბრახუნობ. ჯერ ეს ერთი. ჩემ სახლში მინდა ვიბრახუნებ, მინდა კიდე და ბრეიკ დანსს ვიცეკვებ, გაიგე აი ეგრე. უყურე ერთი ამასა. მივდივარ. წავიდე იქა ვენახში, მანამდე შევიარო იქა, ჭაჭა გადავაბრუნო. მე მეცემება და რას ვაკეთებ საერთოდ? მე ისე გადაბრუნდი რომ ვეღარ გადმობრუნდე. რა თქვი? დამწყეული არაა? მე არა კაცო, მე რო გადააბრუნებ, მერე მალე ხო უნდა გადმააბრუნო, მეთქი, ეგა ვთქვი. აი ეხლა აბა მამისმინი აქა, ჰა? აი ეხლა მამესმა ესა თუ შამაგინე შენა მითხარი? შენ რა შეგაკინე კაცო, დედა ჩემი მოვინატრუნე. ნეტა მეთქი ღმერთო მეთქი. კიდეთი ჩემი მეთქი ცოცხალი იყო, ხო გაიგებდა რაც მინდა და მე მეშველებოდა მეთქი. შამაგინი არა ისე შამოგაგინე. დედა ეხლა და მე ვენან რა კაცო, ეხლა დედა გაგახსენდება კაცა ეხლა მამა დედა თუ არ გაგახსენდა მა დედა. აბა შენ არა გცალია დედოფალი ახლა ტახტრივაში წამამჯდარი და. არა მცალიან. ო. ეზოში მაქვს საქმე. რა საქმე გაქვს? აი ნანულას ჭანჭურის ჭიანი ჭანჭურის ტოტები როა გადმოსულია რა თუ არ მოჭრა, აი ეგრე ძირიანად უნდა მოვთხარო. აი მაგიტომ მივდივარ. არ მოთხარო, მაგ ჭანჭურის ძირში უნდა დაგვახო შენა საბატის საცემოთა. აი რა მინდა კაცო, მშვენიერ გზაზე ვიდექი 20 ან შორთ აი რო ურიგებდი, მაგრამ მე რა უკან დავიხიე. უნდა გემეკეთებინა ეგ საქმე. აი მე ვიცი და ჩემმა ბიჭო მამა დაიცა. იჩვენებ თქვენა სეირებსა. ხო ჩობა? რაო? ჩემს იდებცა. შენ არ გეუნები კაცო. როგორ ხარ შოთა? მაიხედი აქეთ. რას აკეთებ? ხო არ ამოხვალ ჩემთან, შენი დახმარება მჭირდება. რა დახმარება? გააჩნია მძიმეებს ვერ ავწევ. არა ბიჭო, სულ თავი ბოლო 70 კილო იქნება, არა გაგიჭირდება აწევა შენა. ბურვაკია? მაიდა თავი დამანებე. გაამზადე და მერე მოვალ. დაიცე ბიჭო, მაიხედი აქეთ. ეხლა ღვინის ამბავზე გირეკავ, ჩემი ღვინო ბიჭო, ცოტა ბევრი დამიგროვდა და შენ ამოდენა ხალხი ყავ, მიდგები, მოდგები, მე მეხმარები, იქნება გამაყიდინო მეთქი, თან საღამოზე კაი ბული ვჭამოთ. კაი დასახმარებელი ყოფილიხარ შენა. მოვდივარ და დამხვდი. შეგენა ცოლე შენა, გელოდები. აი ეხლა მიყურეთ მე თქვენა. აი შეხედე მომენტი. რას ჩუჩხუმებს? კაი. ჩუჩხუმებს. 100 წელიწად ჩემი დასმული, ჩემო ძამია. 100 წელიწად ჩემი დასმული. აბა, მე მიმარჯვე ახლა მაი ტელეფონი და ჩავწერო. მიდი, მიდი. ჩარ ვარ კარგად? ჰა, ჩარ ვარ კარგად? მაგარია. დავიწყო? კი, დაიწყე. ძვირფასო მეგობრებო. მოკლედ თუ გაქვენ კამპანია, აპირობთ იღლიტინოთ, ყავენ ამფსონები და ტოლუბაში და არ იცით თანამადობა და მისი თანმიმდევრობის წესები, მოითაქანე შამოში. სტოპ! რა იყო? არ არ რეიზა? რეიზა და იმისა რომ ისა რა ქვია აქ კახელებისთვის მარტო სამი სიტყვა იყო გასაგები, გამიგე? რომელი? თამადა და სუფრა, დაჟე ორი ყოფილა. ხო? თავიდან უნდა ჩავწეროთ, ვერაფერს ვერ გაიგებს აქ ხალხი. თავიდან? ხო. კი ბატონო, გამოასწორო? გამოასწორე ხო და რაგენი იცი? ხო. იქ გამოკვეთე სიტყვები კახელებს რო უყვარს ისე. ჩართე? ხო. ჩართე. მე ასეთიც კი ვიცი. მიდი. ჩემო ძვირფასო კახელებო. ხო. მოკლედ, გიწევთ შამოში თამადის შემსწავლელ კურსებზე. ხო, კაი. თუ ხალხი არ გისმენთ თამადობისას, თუ არ იცით სადღეგრძელოების თანმიმდევრობა, მე ცნობილი თამადა ფსიქოლოგი დომენტი დოლიძე სამთვიან კურსებზე გეპატიჟებით, მოკლედ, ვისაც გნებავთ მოით, ვისაც არა და საცხა გინდა იქიდანვე წაით. დომენტი. რა იყო? ბოლო სიტყვები არ იყო საჭირო, მოჭერი, მოჭერი. რა მოჭერ, მე არ ვიცი მოჭრები. თუ არ იცი მოჭრა, რას მიღებდი კაცო? რას ვიძახ იცი? ხო. მზია შაუტა გამიგე? ხო და მზია ისე დაამონტაჟებს რომ შენ ზოგიერთ ბლუყურსაც კი ამოვაცლი იქ. რა იყო ბლუყური? რას ამბობ შენ თუ იცი? რას ვამბობ კაცო? აქ იყო ბლუყუნი? არ იყო, მაგრამ ზოგიერთი რაღაცები იყო, ხო? დომენტი, მიხედი ახლა შენ საქმეს და წავალ მე რა. რა საქმეს ვიხედავ? თუ ზღვა ხარ მომკალი დაგანე უსაქმურობით, მკვდარი ვარ კაცი ბიჭო. ციურისოში წავალ რა, მიდი რა, ხო და ციურისო. ხო და დავამონტაჟე მე მზია სამას და შენ მერე კლიენტები მოგივა და მოგივა გამიგე? აბა შენ იცი? აბა შენ იცი? მიდი. შეგენაცვალე დომენტი. აფერი, მოგელიმანია, ახალი კლიენტი არ მევიდეს. წათრეულა. მამიშალა ნერვები ამ დილა ადრიანათა. თვითონ რა ენაღლება რა. წავა იქა გულს გადააყოლეს და მე კიდე უნდა შევასკდე ნერვებსა. გოგი, აი რისი ღირსია შენი სიძე მითხარი ეხლა, ჰა? მიმიშვი ხოლმე კაცო, ნუ მაჩერებ რა და მე ვიცი რასაც უზამ მაგასა, ჰა? აი ქალსა როცა კაცი სჭირდება, აი მაშინ მიმატოვე სწორედ, ჰა. აი ეხლა არ მითხრა შენ მამკალიო, ძალით ხო არ მიდოდა კაცო, ჰა? გოგი. ხომ ხედავ რომ შენი ერთგული ვარ სიცოცხლის ბოლომდე და ეგრე ვაპირებ. ვინ მოეხეტა ნეტა? მობრძანდით. გოგი, მე არაფერ შუაში არა ვარ, შენც ხო იცი არაა? აქა მშვიდობა. შენ აქ რა გინდა კაცო, ჰა? მე ხომ დამიბარა კაცო, საქმე მაქვო, მაინც ერთ ხელზე გაკოცო. წესი რათა შენაა. არ არის საჭირო. ხელზე გაკოცო მეთქი რა, სხვა რამე ხო არ ჩამოგთავაზ. ვიმე წესი რათა მეთქი ხო გითხარი შენა. რა გინდა ბიხოსთანა? საქმე მაქვო კაცო. არ არის სახლში? არა. კარგი მაშინ, გარეთ დაველოდები. კარგი კაცი იყო გოგი, ამაშა? დიახაც კარგი კაცი იყო. კარგი ხო, გარეთ დაველოდები. მალე მოვა. ვინა, გოგია? არა კაცო, მაგის მოსვლამდე ჯვარი გწერია. მიხოზე გეუბნები. მე რა ვიცი როდის მოვა. დაჯექი და დეელოდე. ვა, კაცო. ერთი ჯიგა წალი და მალე ეთერა. აბა უღურე. მართლა წყალი არ მომიტანა? წყალი მთხოვე მაშ რა უნდა მომეტანა? გოგია ცორსა, ეგ ეგადრება აქანო შენ, ა? ჯანდაბა შენი თავი, აჰა, ჯანდაბას. ეგ მაგრე რა, შეგაიდე და მამიშვილო. შენ გაგიმარჯოს ეთერ. გოგიას წმინდა კერას გაუმარჯოს. დაიცა კაცო. ეს სახლი მიხოსი არ არის? შენა თუ სვამ დალიე, ბევრს ნუ ლაპარაკობ. მობრძანდა. დედა, მსოფლიოში ყველაზე ლამაზი ქალბატონი აქ არისო? გააჩნია შენ ვისას თვლი ყველაზე ლამაზ ქალად, ა? მისა და შენ, ჩემო ყვავილო. ხო? გააჩუმე ენა, ბიჭო. ვინმე არ ისმენდეს აქა. ვინ უნდა ისმენდეს კაცო? თუ უნდათ გაიგონონ მერე რა მოხდა? იფიქრებენ რომ მოგელისო მზია უყვარსო, ხო? აქ ქალაქია გენაცვალე, ქალაქი. და პროგრესულად მოაზროვნე ხალხი ცხოვრობს სამეგრელოსავით, აბა? მარო რაღაც იფიქრებს. მარო? მაროც პროგრესულად მოაზროვნე ქალბატონი არის, კი? თან ჩვენსკენაა ისიც. ხო. დედა, როგორ გიხდება ეს ღიმილი რო იცოდი, ა? თან მიხარია გოგო ვარ მეჩხუბები. გისწავლია ისე შენა კომპლიმენტების თქმა, ხო იცი? ხო, კოლა მასწავლა თლათ. იმე, ბოლოს მაინც გააფუჭე რა. რა გინდა აბა, რას დამადექი აქ, აჰა? რა მინდა იცი? ვიდეო მოგიტანი აგერ ვიდეო. ხო და დამიმონტაჟე შენ რო იცი ისე Facebook-ში დამიდევი. რა ვიდეო აქვს? ის არის დომეტი რო დომეტი თამადების კურსები რო გახსნა ჩვენთან ხო იცი თამადობის. ხო და იქნება დამინდო Facebook-ზე რა, ნახე. მე ნეტა არ აგძმარავდეთ ორივეს, არა მოიტა ერთი რა არის აბა. ნახე. ნახე რა კარგია. გაიწიე იქეთ. კაცი გოგო. ვთი თუ ბიჭო საწევიდი ნამდენ ხანს. ამდენ ხანს აფერ დამტიეს ბიჭო მარტო, ა? დედა ბიჭო ამდენ ხანს ბიჭო ორ ჰექტარ კანას გავთოხნეთი აღმარჩი ამ ბიჭული არ იყოს, ა? ან ის რეკლამა თუ დადეს, ნეტა ნახა ვინმე, ან მოვა საერთოდ ვინმე. იმედი არა ჩემი მტერი, რათ უნდა ბიჭო კახელს გურულის დასწავლის თამადობა. უი დედა, უი დედა, უი დედა. გამარჯობა! არიკა, გამარჯობა, გამარჯობა, კაი კაცი. ვაი შეგენაცვალე, არიკა, მოი ძმა, დაჯექი აგე რა. დაჯექი, დაჯექი ძმა, აა შეგენაცვალე. აა რა, კაცო, დაჯექი. დააცხი, დამისხი დავიწყოთ. კი. რა დავიწყოთ კაცო? რისთვისაც მოი ძმა, მიდი, მიდი, დროულად კაცო. აი ძმაო, ესე იგი საქმის კურსში ხარ შენ არა? ხო, ვაჩა, კი. შენ ვინა ხარ, რო ვერ აგცნობ? დომეტი ვარ რა, დონეზე. თამადა, ფსიქოლოგი დისტრიბუტორი. აჰა. ხო. ემიკო პეტუაშვილი, უმცროსი გამამძიებელი და ყასაბი. დედო, რა გაგემართე მე, რა გაგიჭირება შეუმედრუო. ვინ არის გაჭირვებული? შენა გიჟი ხო არა? ნუ მიდლიგირებ ენას და მიდი მივხედოთ საქმეს. დაიწყე ახლა. დავიწყოთ. კაი ძმაო, ჰა. ხო. თქვი ახლა, თქვი. დაიცა კაცო, რა ვთქვა? სადღერძელო კაცო, რისთვისაც მოვედი? ხო, გაგვიმარჯვებთ. პირველ სადღერძელო უნდა იყო მშვიდობის. ხო, მშვიდობას გაუმარჯვებთ. მასტე, მეც არ დალიო, არ დალიო, მეცა. მეორე სადღერძელო რა უნდა იყოს თუ ჯერ? მე კაცო, ხორცის ამბავზე ვარ აქ. ხორცი ხაშლაბა მწვადი და კეიფი მაი მერე რო ისწავლი მერე რო ისწავლი. რას რო ვიზამ? რას დედა დამტანჯავს ბიჭო აგ მე დამტანჯავს. მეორე სადღერძელო უნდა იყოს სამშობლოში შეიწერე. ჩავიწერო. შეიწერე, ხო. გიჟია ეს რა უნდა ჩავიწერო დავიმახსოვრებ კაცო. ხო, ჩახშენ, დაიმახსოვრე მაშინ. სამშობლო. ო, მე ძალიან მიყვარდა გოგია ყარაბუღაშვილი. ძალიან მაგარი კაცი იყო. ღმერთმა აცხონოს. გოგი, შენ გაგიმარჯოს გენაცვალე შენა. გაუმარჯოს. და მინდა იცოდე ჩემო ეთერო, აი ვითომი ჩვენი ნიშნობა მიხომ და ვარდუამ რომ მააწყეს. მე არაფერ შუაში არა ვარ. ეგრე მითხრე, ქალი ძალიან არისო მოწადინებული და თურმე შენ კიდე. არაფერი აქ ცოდნია. მეხი კიდე ეცეთ მაგათა. შოთა, მე ცხელ გულზე გაგინე თორემა. ოი მე მაგას გაკადრებდი. მე გიხდი ბოდიშს ჩემო შოთა. ჩემო ეთიენ, რაც იყო იყო. აი გოგია გვიყურებს და მოდი ჩვენ ჩვენი გზითა და ჩვენი სიმართლით გაგვიმარჯვოს ჩემო კარგო. გაგვიმარჯვოს. ვინმე არ გისხია. ეხლავე. დავლიო გოგი, ჰა? გოგიას ეკითხები, კაცო. ხო. დავლიო მეთქი, ხო? ვაიმე, მე რა რა გითხრა? დალიეო? დალიეო, მისცხეო, მაგის დედა ვატირეო. აი ეგრე იცოდა ჩემმა გოგიამ, აბა ვაი, დავაი. ოი. აჰა, უყურე, აბა, სულ რაღაცა 20 წუთია დავდე და უკვე 345 ნახვა აქვს. მაგარია ხო მერე ეგ? ხო, ნახოთ აბა, შავხედოთ ერთი რა იქნება. მაგარია. აქა ხარ მოგელ შენც? მზია, მიდი აბა ერთი გონ ნახე ხვალისთვის რაც არის საკმარისია. ხო, ერთი შავხედამ აბა. მიდი. დავიღალე, ხო, აბა რა იქნებოდა აბა? არაო. ეხლა ხო სანამ მზია გამოსულა ხო? შენი ჩემო დარიგება მჭირება ჩქიმდაია. მზიას მინდა ხელით ხო და რა ვიცი მე შენ რას იტყვი რა? მე? ოი მაგარი არის ბიჭო მიდი ხო და რაღაც ელოდები. ხო ხედავ რომ მაგასაც უყვარხარ. ვერ აწყობ შენ ა? კი გოგო, მაგრამ ნემეტენი ბრაზიანია ხანდახან ხო? ბრაზიანია. ხო რა, ეგ არის, მარღო. რა იყო? რაზე ილაპარაკობდით? უცებ რომ მიჩუნდით, ჰა? ეგ ჩვენ ვიცით. ხო. არა, მოგე? თქვენ იცით კი არა, თქვით ეხლა დროზე. გითხრა? ხო. მზია. სანამდე უნდა ვმალოთ ახლა ჩვენი ურთიერთობები, ა? არ გავაოფიციალო რა. სანამდე უნდა დავმალოთ ჩვენი, ხო, შენ რომ ვიცით ის ურთიერთობები. მე გააჩუმე ერთი ენა რა. მე ჯერ აქ ქმარი მყავს. ანა გყავს და ანა არა. მარო, გაჩერდი შენა. ჯერა ქმარია, სანამ გაირკვევა რაღაცეები. ხო და რას გეტყვი იცი? მე მომეცი ტელეფონი მაგის, გამიგე და მე დავრეკავ იგი მის კეფშია თუ სადღაც არის და მე გავარდვ აბა ყველაფერს აბა. ტელეფონით ეგეთი რაღაცეები არ აგვარდება. მაშინ რას გეტყვი იცი? მისამართი მომეცი გამიგე და მე ჩავალი იქ მის კეფშია თუ სადღაც არის გაიგე და მე გავარტვევ ისე როგორც საჭიროა. მე ნეტა არ არაკუნებდე რა. მე ვარაკუნებ თუ ვატრაკუნებ ხო? ჩემი საქმეა ეგ. ძალიან გიჟია რა. ხო, შენ კიდე გიჟები არ გელევა, ხო? მეგობრებისა რომ წყალში სტუცავ თავს, რო გადავარდები, და რომ მოასწო მგონობებ იქოურობას, მაგ მეგობრობას და მაგ ძმაკაცობას მოუმარჯოს, გიგე? ვერა, ვერ გავიგე, მაგრამ კაი ჰა, გაუმარჯოს. ბოლო მათ ქმეინებ, რაზეც მოვედი? აბა, რას ვიზამ, ჯერ კაცო, აბა, მიდი, მიდი, თქვი. ჯო, ხორცის მაღაზიის გახსნა რომ მინდა აქა. მაგაზე ვის დეველაპარაკო? იცი კაცო, ხორცი, სისხლი, ღვიძლი, ხორცი, მაი, დედმამიშვილობა. დედმამიშვილობას რო არ უნდა თქვა, იცი? დედმამიშვილობა და ახლა დედმამიშვილობა სისხლი და ხორცი რომ აი ყველა მისის, მაგრამ მაგას რა გაგიდის ბიჭო ქართველი კაცი, ა გადამრევ შენ მე, ა? რაფერი იქნება აი? რა დედმამიშვილები ჯო, შენა ცოტა სხვა რუბერამ. რა თქვი? ხო არა შეჭყამ მეთქი. ვერ გევიგე მაგის? შენ ხო არა გაქვს მეთქი. აი რა მაგადრე, შენ წახტა რო გადაღო, შენ? სადა ბიჭო, გავარდება რო არ ვერი, მოდი აქ არა გებინე, ქრისტოსა და რა ხდება, გამაგებინე, შენ რა გაყვინე, შენ რა გინდა მოგლა. რა გაყვინე, შენ გამაგებინე შენ რა გინდა, კიდე გაჩემდი, გაჩემდი. გვაბინებში წვია სერები და გორდები მე დამთვარე წყაროსთან ერთად. გელოდები ჩემი მგელობის მოწაფე ცაზე თუ არა. თქვენ გაიმუნებო თქვენ რა. ხო არ დავაგვიანე და ხელი ჩაგიშალეთ დანა, ჰა? წესიე რათა შენა? სადა ხარ კაცო აქამდე? რომ დამიბარე არ დავხვდი აქ, ჰა? აი, ხო არ მოგაწყინა ეთერამა? რა ეს ამბობ კაცო? ამას ვენაცვალე, დიდებული გალბატონია. მიდი ერთი კიდე შემოვწყოთ რა, მეც კარგად მაქვს ჩაფენილი. თავი გენაცვალე, ჟამო. შენ გენაცვალე, მოდი ძმაო, შენზე კარგი ვინ ჟამოა, მოდი. მე წავედი. ხო. უნდა წამოვწვე. დაიცა შაქარდე, დაიცა ჩემი ხათრითა რა. აი და შეგენაცვალო ჩემი თავი. აი ახლა ერთი კიდე ვიმღეროთ, გაიგე და მემრე დავწვეთ ყველანი. ყვავილებში იწვრია სერები და კორდები მე დამთოვარე წარას და არ გიღარ ერთად დაგელოდები წაში არ მოვლენო. რა ხდება აქ, კაცო? ეგ მოიდა, მოიდა. არაფერი შვილო, შოთა გენაცვალე. აი ეს არის ჩემი და გოგიას სიყვარულის ნაყოფი. ეგე როგორი გოგო გამოძერწეს გოგიამა და ჩემმა შაქარდედამა. ო, დიდებული გოგოა, დედასა გავს. ესე იგი, მეც ახლა მოვედი გენაცვალო შენე ჩემი თავი და ეგრე არიან კურიტებივითა. აღარ ვიცი რა ვიფიქრო. ცეტო, შენი მოფიქრებული იქნება ეს მაიმუნობა, ხო ვიცი არა? აღიარე ეხლა. მე რა რაც მოფიქრებული მოველი 20 შოთა ეგ დამხვდა და აი ეგრე სხედა რავი არის განა ვისი კაცო. ე ჩემი კარგი აი და ვიმღეროთ რამე კაცო. მიდი არა შამოსხი. ყვავილებში იწვრია სერები და გორდები. შენი გული ჩემი გული, აი რა, ჯაჭვით არის გადაღმული. მიხო და მარო. ჩემო შოთა, აი ქალურ ბედნიერება კი უსწურებ ამ შობელ გაიცადე გაჩვენებ მე შენ. ვერაფერიც ვერ გავიგე რა უნდა დავლიოთ კაცო რეებს იძახი. ჩაი, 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 ჩაი. ჩაი არის ჩაი? არა, ყავა კიდე. გოგი, მარტო დავლიე გენაცვალე. სხვა არაფერი არ მიმიქარავს. მე მგონია, ჰა? მიყვარხარ მზია. ეხლა იტირებ მე, კაცო. მართლა ჯვარს იწევს ეთერა. ჯერ არა, მაგრამ ბოლო დიდხანს თქვენა. ეხლა შაქარდები, მაგაში ჟაკანი მიდე ვიცოდე შენა. ჟაკანია და გადი ბიჭო! ყველას მეთქვენი..